მე მას ესე კარგად ვერ გავიცნობდი, მას რო ჩანთან არ დაეკარგა. მაგარი კაცია. პირველი ვიზიტის დროს გასოცრეთო. Hard rock კლუბში ქონდა მისი კონცერტი. Hard rock cafe-ში. ბუდიში. Да и пирдапир кучис гадахма веразе იქვე ცხოვრობდა ვერი პალაში და რო შევიყვანეთ რომ დავაბინავთ რამე იყო გვიან ჩამოვიდა შევიყვანეთ სასტუმროში დავაბინავეთ გაიხედა გამოიხედა და ისეთი პრეტენზიო კაცია კი მაგრამ ჩაულებრივი სასტუმრო არ შეიძლებოდა რატო დაიხარჯეთ ეხა ეს მართლა იმიტომ კი არ თქვა მას უბრალოდ ჩანს ქვეყანაზე ქონდა რაღაც განსაკუთრებულად სვანეირი წარმოდგენა როგორც საერთოდ ნაკლები ინფორმაციის გამო ხდება ხოლმე ესე და გონიათ რომ მოდიან სადღაც ისეთ სამყაროს ისეთ ნაწილში სადაც ხო ნაკლებად უხით ნაკლებად იღიმებად და ბლუზზე საერთოდ წარმოდგენა შეიძლება გონიათ რომ არა ჩამოდიან თუ არა ჯერ ჩამოსვამდე ვცდილობთ ჩვენ რომ იცოდნენ ჩვენ შესახებ და გვისმენენ თუ არა ჩვენს ტრავახმიან პოლიფონიურ საოცარ ქართულ სიმღერებს თან მერე როდესაც უფრაზე მოხვდებიან თან როდესაც ღვინოს დააგემოვნებენ როდესაც ნახავენ ამ ლაღ გემრიელ ესეთ კეიპს ჩვენებურს თავის ზოგჯერ ჩამოვლითაც წაცეკვებითაც ნუ ახტაცებულები და ხვდებიან ერთმანეთს მერე წერენ და იმიტომ აქვს ჩვენს ფესტივალს ესეთი წარმატებები რომ ისინი ერთმანეთს როდესაც წერენ ეუბნებიან რომ ჩადი იმ ქვეყანაში შენ აღმოაჩენ ახალ საოცარ ქვეყანას სადაც უნიჭერეს ხალხი ცხოვრობს სადაც ჩვენზე მაგრამ ღერია და სადაც ჩვენზე მაგრამ ცეკვავენ და თურმე სადაც ღვინის სამშობლოა და დალევი ისეთ ღვინოს რომ მთელი ცხოვრება არ დაგავიწყდება ხო არ ჩვენა ვართ სუსტები არ ჩვენ ვართ ვიღაც უცნაური არა საოცარი უცნაური კი მაგრამ საოცარი ნიჭიერი და კარგი ხალხის საზოგადოება ისე რომ ზოგჯერ ჩვენ ჩვენი ფასი არ ვიცით. ზოგჯერ ვამეტებთ კიდეც შეფასებაში. მოგლეთ. ჭირიმე თქვენი. კარგები ხართ. მიყვარხართ. ბლუზი რომ მოგწონთ. მიხარია რომ აკხართ. მიხარია რომ აკხართ და ჩვენ ესე ვიწყებთ ხოლმე ყველა ჩვენ კონცერტს. გაგიკვირდებათ და ეს ლაგოდეხია. დღეს ჩვენთან სტუმრად არის კრის კეინი. ჩვენთან დღეს საპატიო სტუმრად არის ჯიჯი თეიმზი. საოცარი ბლუზ დივა. სტუმრად, სტუმრად ისე, გავლით, გამოვლით, შეფასებით. ნახოთ, შეიძლება სურპრიზით შემოგთავაზოს. ბატონებო, ბიჭებო, მომძანდით, მომძანდით, დაიკავეთ ადგილები. ჩვენ რამდენ ხანში ნატალია? ეს მე მგონია რომ ვარ დირექტორი, სინამდვილეში ქალთო ნატალია დირექტორი. რამდენ ხანში ვიცხებთ, ჩემო კარგო? აწუჩი. ნატამ თქვა აწუჩი იქნება აწუჩი. მოდი. დიდრი აწუჩი დავიწყებ, დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო მომწანებისთვის. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ჩვენს სტუმრებს, ჩვენს მეგობრებს, ყველა იმ ადამიანს, რომელიც გვერდში გვედგა და რომელმაც გააკეთა ყველაფერი იმისთვის, რომ წელს მესამე ლაგოდეხი ჩატარდა საერთაშორისო ბლუზ ფესტივალი. დიდი მადლობა ბატონ ირაკლი ქადაგიშვილს. დიდი მადლობა გურამ მაჭარაშვილს, დიდი მადლობა კახა ჯამბურიას. დიდი მადლობა ჯიმშერს. დიდი მადლობა შავლომს. აი, შემოგემობაში ჩამოვდა ხავი ლომი. შავლომს, დიდი მადლობა კულტურის სამინისტროს, რომ არა მათი გვერდში დგომა, ალბათ ფესტივალი კითხვის ნიშნის ქვეშ დადგებოდა. ძალიან დიდი მადლობა ყველას, დიდი მადლობა მოგზანებისთვის. ბრავო! ნატა თავისი ჩვეული ხიბრით და დიპლომატიით იყო სწორი ახლა ამ შეფასებებში და მართლა იცით ამას ყოველთვის აღნიშნავდა ეს მართლა ისეთია ყველაზე დიდი ცოდვა ამ ქვეყნად მიმაჩნია რომ არის უმადურობა უმადურობა არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ცუდი თვისება ადამიანის ხო და რომ არ ვიყოთ უმადურები მეც კიდევ ერთხელ დიდ მადლობას მოუხდით ბატონ კახას
ბატონ გურამს დიდი მადლობა ბატონებო ჭირიმე თქვენი ბატონ ირაკლის მე საერთოდ არ მახასიათებს არ მახასიათებს და არ ვიცი ხოლმე ეს ზედმეტად არ სადგეძელოშიც არ ვიცი ეს მით უფრო სადგეძელოს მიღვა და გარეთ ეს წელიდან ზედმეტი ქათინაური ან ვინმე მაგრამ ეს არის ისეთი სწორი და წესიერი კორპორაცია თანამშრომლობა გვერდში დგომა მე ზოგჯერ გონია ხოლმე რომ კახეთის გუბერნატორი არის ჩვენი ერთ-ერთი თანაორგანიზატორი ისეთ აქტიურ მონაწილეობას ღებულობს და ყველა მსხვილმა და წვრილმა დეტალებს ადვილად გვიგვარებს კარგი კაცია იცის ბლუზი ესმის ბლუზი ბლუზი რო კაცს ესმის ის მართლა კარგი კაცია მე ამით კომპლიმენტი თითოეულ თქვენ თაგასაც გითხარით ბრავო ბრავო მარჯვნივ საპატიო სკამზე ცხედან ახალგაზრდა ბავშვები ახალგაზრდა ბიჭები რომლებიც უკვე ეზიარენ ამ დაოცვილ ჟანრს უკრავენ გადასარევად და აქ არიან იმიტომ რომ როგორმე მოახერხონ სცენაზე ცოტა ხნით მაინც ერთი აკორდი მაინც აიღონ ცოტა ჩამოკრან ამ გიგანტებთან ერთად მათთან ერთად ან მათ გარეშე მათ სცენაზე ცოტა ადრე ან ცოტა გვიან მე მინდა მათ ხელი შეუწყო და ეს ხო ეს არასდროს დაავიწყდებათ ეს პირველი ასეთ ვარსკვლავებთან ერთად მათი სცენაზე ამოსვლა მათი სცენაზე აქტივობა ეს ყოველთვის ეხსომებათ ისევე როგორც კრის კეინის ახსოს სულ პირველად ბიბი კინგის კონცერტი ისე რომ თქვენი ხელშეწყობითაც დავეხმაროთ მათ გააკეთონ ის რაც ჩაიფიქრეს და ნათქვამი ერთხელ თუ ჩაისუნთ ეს სცენის მტვერი და ერთხელ თუ მოусმინე იმ დამსახურებულ აპლოდისმენტს მერე უკვე სცენის გარეშე ვერაც წლებს და აღარ შეგიძლია ხო რაჯობია ამას რაჯობია რაჯობია რეზო ხო არ გვეთყოდი ერთი ორ სიტყვას თავსიკავებს არ უყვარს საუბარი ხო არ არის ენაწყლიანი მაგრამ აი ამასთან ერთად დედასფიცა ვარ წახვალ სადაც გინდა თუნდაც ზომში თუნდაც დაზვერვაზე ხო ძველი გამოთქმაა ესეთი მასთან ერთად სადაც გინდა იყავი მშვიდად მაგარი ერთგული გემრიელი კაცია ბავშვებიდან ერთად გავიზარდეთ აი მოდის ახლა მესამე ჩვენი ძმა და ერთია კიდე თბილისიდან ჩამოვიდა და დაგვეკარგა ლაგოდეხში მალხაზი დადუნაშვილი არაფერს შემიძლია რო არ აღნიშნო ხო აი ესეთი ნიავივით ბიჭია მიდის მოდის ვერ დაინახავ ვერ მოკრავ თვალს ეხლა ძალიან ძნელი და ძვირი სანახავი გახდა ალბათ შემოგვერთება ცოტა ხანში მახო შენს მახონი გაყურავს დადი დაი ხო ერთი ორი სიტყვა მინდა ვთქვა ირაკლი კიკვაძესთან დაკავშირებით ირაკლი კიკვაძე ერთი ძველი ძირძველი ლამაზი გემრიელი ქალაქური ოჯახიდან ზიანოდარი ერთ-ერთი ცნობილი ლამაზი სიმპატიური კაცი თბილისში თითქმის საჩვენებელი სამაგალითო კაცი იყო თავისი ერუდიციით განათლებით საზოგადოებრივი პოზიციით ყველაფრით მაგარი კაცი იყო და შვილიც ესეთი გამოუვიდა ირაკლი არის ბიოლოგი ბიოლოგი და ერთ ჩვენიერ დღეს როდესაც აირია ქვეყანა რაღაც ძალიან ცუდად აირია ირაკლი აღმოჩნდა ლონდონში ეს იყო 1930 წლის წინ წავიდა ერიკ ლონდონში როგორც ბიოლოგი და დაიწყო ის ბიოლოგი მუშაობა და საკმაოდ წარმატებული ისეთი ნიჭიერი კაცია და ირაკლი გადასარევად უკრავდა უნივერსიტეტშიც მე კარგად ახსოვს სტუდენტური დღეების დროს და ყველა კონცერტებზე და იმეს და მე ბუა მოგელაძესთანაც უკრავდა სხვა შორის ძალიან ნიჭიერი კაცია და ძალიან მაგარი გიტარისტი და სულ ველოდებოდით რომ ირაკლი სადღაც აი გამოჩნდებოდა აი ამ მიმართულებიდან გამოჩნდებოდა საიდანაც აუცილებლად გაანათებდა იმიტომ რომ აშკარად ვარსკვლავი და აშკარად ნიჭიერი მაგარი კაცია და ერთვენიერ დღესაც ერთ-ერთი ყველაზე ესე წარმატებული და აღიარებული guitar player როგორც ამბობენ ინგლისში აი ირაკლიც ესეთი მოგვერდა ისე გამიხარდა ირაკლის თავიდან გამოჩენა და იმ წუთში ვეცით წელში იმ წუთში ვეცით და იმ წუთში დავიწყეთ მოლაპარაკებები რომელიც ესე წარმატებით დაგვერგვინდა იმიტომ რომ მაინც ჩვენი ოჯახის წევრია და დარჩა ესეთად დღეს გიტარი ირაკლი დაუკრავს თავის რამოდენიმე კომპოზიციას იგი კომპოზიტორიც არის გარდა იმისა რომ არის შემსრულებელი მან გამოსცა უკვე რამოდენიმე დისკი სადაც მთლიანად თავიდან ბოლომდე მისი ნაწარმოებები ბია უკრავს ჩინებულად და დღეს რაღაც სიურპრიზ ო ილია პრიეტ
როგორ ახარ ჩემო კარგო ხო და დღეს ირაკლი რაღაც რამოდენიმე სურპრიზს გვიმზადებს მაინც და მაინც დიდათ არ გამომჟღავნებია დატოვა ესე საიდუმლოდ მოველოდებით სულ მოთხრად რაც შემოგთავაზებს გია ზაგნიძე კონცერტის მესამე წევრი და ჩვენი ფესტივალის არტ მენეჯერი სულის ჩამდგმელი ხერხემალი პროგრამა მისი შედგენილია, მისი შერჩეულია, მისი დამიზნებულია ყველა შემსრულებელი თავსებადობით ერთმანეთთან და მისი გემოვნებით არის შედგენილი ეს ყველაფერი, ისე რომ თუ რამე მოგეწონებათ დააბრალოთ ყველაფერი გია ზაგნიძეს. თუ რამე არ მოგეწონებათ ვიკას დააბრალოთ. კი ბატონო, თუ რამე არ მოგეწონებათ ჩემი ბრალი. ხოლოს რო გამოსანა მე ხა თქვენ გამოიცნით, სანამ მოემზადებით, სანამ. კი ბატონო. მე ერთი უცნაური რამე შევატყე ლაგოდექის მოსახლეობას და საერთოდ ჩვენებს ბლუზის მსმენელებს. სანამ პირველ აკორდს არ აიღებს, სცენაზე არ შემოდიან. ილოცავთ ბლუზ ფესტივალის გახსნის შესავალის დაწყებას. და ეს ლოგო, ეს ხომ ლაგოდექი გათქვირები ხოც. გაგიკვირდებათ და ეს ლაგოდექი. აბატაში აი 3 წლის წინ, მოდი გულწევა თქვა, 3-4 წლის წინ ვინმე წარმოიდგენდა რომ საქართველოში ჩატარდებოდა ბლუზ ფესტივალი. მით უფრო ლაგოდეხში და ლაგოდეხის ქუჩებში ივლიდნენ კრის კეინი, ჯიჯი თეიმზი, შერონ ლუისი, შერონი კარგად ახსოვს. შანა ვოტერსტონი, შანა ვოტერსტონი, ჩინებული ქალბატონი, ორჯერ იმღერა ამ სცენაზე, გადასარევი ქალბატონი. ტეტრაფარი, ჩინებული ბლუზ დივა, მაგარი ხალი, მაგარი ხალბატონი. სტივ მორისონი გახსოვთ? სტივ მორისონთან დაკავშირებით მაქვს ერთი ისტორია. გთხოვთ მოთმინებით მომისმინეთ, ძალიან საინტერესო ისტორია. სტივი სანამ ჩამოვიდოდა დასაკრავად, ირაკლის მეგობარია. კიკვაძის და ირაკლის შემოთავაზებული იყო სულ პირველ წელს. უნიჭერეს პიროვნებაა, დიდი ხელოვანი კაცია და უკვე ბლუზს აღარ უკრავდა. ძალიან დიდი ტრაგედიის გამო, იმიტომ რომ ახალგაზრდაშვილი გარდაეცვალა, ვაჟიშვილი, რომელიც აი ეს წაიქცა თავი ცუდად მოუხერხებლად დაარტყა და ვერაფრით ვერ გადაარჩინეს. ჩინებული ისიც პატარა მუსიცირებდა ისე წარმატებით. და ძალიან დიდი ტრავმა მიიღო და მერე ძალიან მალე ამ ტრაგედიის მერე გარდაეცვალა ავანტყოფიდე და რომელიც ხანძი ესე ავატიკო ჩავარდნილი მოგინათ ეს. და ეს მეორე ტრაგედიაც ერთად ძალიან დიდი დარტყმები მიიღო და სხვა შორის ვერ გაუძლო ამას ყველაფერს ემოციურად, დაანება ბლუზს დავიდა და დაიწყო სმა. აი ინგლისში სმის დაწყება რას ნიშნავს, იცით? აი ეს რამოდენიმე ვისკის ბოთლსურა ესე და საერთოდ გიტარას აღარ ეკარება, ნუ მოკლედ ემოციურადაც ყველანაირად მეუღლე ტრაგედიაში მიშველეთ რა, მეღუპება. ხა? ო, რაი. და ჩამოვიდა და ჩამოვიყვანე და დავითანხმე რომ დაეკრა კი არა, ჯდარიყო ჩვენთან. მე აღარ უკრავო. და მე ბლუზის სამყაროდან გამრიცხეთ, აღარ ვარ ბლუზმენი ამბობს. ნუ და ჩამოვიყვანეთ რომ მე უღლემ გთხოვა და ეს დავითანხმეთ რომ იჯდებოდა აქ ჩვენთან ერთად და მოუსმენდა და მეტი არაფერი. მაგრამ მე ის აფიშაში მაინც ყავდა და განაცხადში მქონდა შეყვანილი. არ ვეუბნებოდით ამის შესახებ. ჩამოვიდა სტივი ზის ერთ-ერთ კონცერტზე აქ, უსმენს და მაინც როგორც ყველა ბლუზმენი ცოტა მთელი ცხოვრება სცენაზე გაატარა და რაღაც შევატყე ისე რაღაც მანერად ხოც მუტავს ვერ ისმენებს რაღაც მე ამოვიდა რჩევამისცა რაღაც იქ აუწია რაღაცას იქ დაუწია იქ გიტარაზე რაღაც საჩვენა ნუ ერთი რაღაც სცენაზე ამოვიდა უკვე და მითხრა რომ დაუკრავო წავიყვანე და ვაჩვენე რომ აფშაზე განაცხადში ხარ შემდეგ კვირას მეთ გაგიჟდა აი ესე დავაბრუნეთ სტივი ბლუზში დაუკრას საოცარი კონცერტი და მოგეხსენებათ სტივი არის one man bandy ყველაფერი ერთად ჰარპი გიტარა რითმი თვითონ გაიგითმა მოკლედ საოცარი ნიჭიერი კაცია და აი ესე დაბრუნდა ბლუზში სტივ მორისონი რომელიც კეიფის დროს შევარქვით ესე სტივ ჯიგარსონი და დღეს უშვებს ახალ ალბომებს, სადაც აწერს სტივ მორისონი ჭირებში ჯიგარსონი. მაგარი ჩვენი თავიდან გაწოცხლებული, ჩვენი თავიდან ბლუზში დაბრუნებული ერთ-ერთი ძალიან მაგარი ინგლისელი ბლუზმენი.
აა ბატონებო ისე გაგახაროთ ღმერთმა ყველა როგორც ახლა მე გამიხარდა ბატონი ირაკლის მოსვლა ზეგან ბატონი ირაკლი თქვენი აქ არ ყოფნის გარეშე ჩვენ აღნიშნეთ თქვენი მონაწილეობა ჩვენი ფესტივალის ორგანიზების პროცედურებში და ამისთვის დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ბენდი მზადარი გია